Короче говоря, დღეს გავხსენი ეს. აქ იყო 35 ცალი. 35 ცალი და აქ ყუთში რა დაგვრჩა? უნდა იყოს 40. 40. აქ არის ერთი ცალი. ეს 2. 2 ეს ციფრიფანა ქაღალდი და ორი ცალი აკლია. ორი ცალი აკლია. ეს ოფიციალური მასალა. დღეს არის 14 მარტი. და დაფიქსირდა ესეთი ფაქტი. ფაქტი აღმოფხრილია და გადაეცემა ბატონ ირაკლის. გადაეცემა ბატონ ირაკლის. ეს არ არის მაიონეზი, არც აქვს. ქაღალდია რა, სიფრიპანა ქაღალდია, აგეთ თვალი. რა სიტყვით თქვენ? ფირმა უნდა შვებოდეს ეგეთ რამეს? არა. არა ხო? საჩივარი შეიძლება დაწერო და საჩივარი. ამიტომ ნუ ატყუებთ, ეხლა დაიჭი. ამიტომ ნუ ატყუებთ ხალხს, ეგ ყოველთვის აღმოიფხვრება, ყოველთვის. ნუ ატყუებთ ხალხს. 21 მარტს გელოდებით ყველას.